Телекомпанија Имеди. The Prime Show Studio, Цармогит Гент. Გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან. ვალი, ძალიან მიხარია რომ ჩემი რესპონდენტი ხარ დღეს. მგონია რომ საკმაოდ საინტერესო და საკმაოდ ცხელი დიალოგი გვაქვს. მზად ვარ ცხელი დიალოგისთვის. მითუმეტეს მე და შენ უკვე 20 წელია ვიცნობთ ერთმანეთს და ძალიან გაფასებ როგორც პროფესიონალს. ძალიან დიდი მადლობა მეც ასევე და პირველი კითხვა ტრადიციული არის. და შენთან მიმართებაში სხვათა შორის ძალიან ადეკვატური, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ვინ არის ლალი მაროშკინი? ლალი მაროშკინი არის უგონოდ შეყვარებული თავის სამშობლოზე ადამიანი, იმიტომ რომ მე საქართველოს გარეშე ცხოვრება არ შემიძლია და სისხლის უკანასკნელ წვეთამდე ვიბრძოლებ, მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად ნათესავი არ დამიჩა საქართველოში და ყველა არიან გადანაწილებული ჩემი დები შვეიცარიაში, ჩემი დანარჩენი ნათესაობა საფრანგეთში. პრაქტიკულად აქ დავრჩით მე და ნუ დედაჩემს ხარე ყარყარაშვილები, გია ყარყარაშვილის სახით და დედაჩემს უამბობს ხოლმე რომ შენი მეომრული ამბები და ეს ბობოკრული სული შენ და გია ერთნაირები ხართ და ეს ჩემთვის სამაყოც არის და ნუ რა ვიცი, საპასუხისგებლოც რომ მე სისხლი მირევია. შენი წარმომავლობა რა არის? გეტყვი ახლა. ლვოვზე ვიცი, მოყოლილი ვიყავ. ხო, ანუ ბაბუაჩემი ყო, ლვოვის უნივერსიტეტის რექტორი. წარმომავლობა უკრაინელები ხართ თუ? არა, რუსები არიან, თან ციმბირელი რუსები, ოღონდ ცხოვრობდნენ უკრაინაში. დანარჩენი ყველა არიან ქართველები, ანუ მამამ, რომელიც იყო ნახევრად ვაჩნაძე, ნახევრად მაროშკინი, მოიყვანა დედა, რომელიც იყო 100%-იანი ქართველი, ოღონდ სოჩელი ქართველები, იცი შენ, რამდენი არიან იქ და დედაჩემი სოჭიდან არის წარმოშობით. ის ქვეყანა როგორ იქცევა, სადაც საიდანაც შენი ფესვები მოდის? რუსეთი. როგორ უნდა ვთქვა, ამაზრზენად იქცევა? ეხა იცი რა არის? მე ვფიქრობ, ალტერნატივა აი ამ დეფინიციის, ასაც მე ვამბობ, არ არსებობს, ხო, რომ დღეს და ისევე როგორც ყოველთვის იმპერიალისტული რუსეთი ყოველთვის ერთნაირად იქცეოდა, ყოველთვის იყო ოკუპანტი, ყოველთვის იყო წამგლეჯი, ყოველთვის იყო შთანთქავი აი მღირებულებების, რომლებიც აქ დამოუკიდებლობისთვის სწრაფულ ადამიანებს და მე ვფიქრობ, ხო, დღეს არ არსებობს მე მგონი ნორმალური ადამიანი. იცი რა, მე ვფიქრობ, რომ ეს არის უკვე რაღაცა კოლექტიური, სად არ მგონია რომ ადამიანია, მგონია რომ რაღაც ზომბია შექმნილი, რომლის გარშემოც არის რამოდენიმე გენერალი თავმოყრილი და ყვებავენ რაღაცა აი ამ სულელური იდეებით, იმიტომ რომ დღეს რომ ეს არის ნორმალური ცოცხალი ადამიანი ადეკვატური იდეებით, ჩემთვის ძრთულად წარმოსადგენია და ის რაც მან თავის ქვეყანას გაუკეთა და სხვათა შორის მინდა გითხრა, არ ვუმალავ რომ ძალიან ბევრი რუსი რომელიც გადმოვიდა ჩვენს ტერიტორიაზე, მე ვიცი და რამოდენიმე დამიკავშირდა ესე ჩემი ახლობლებიდან, ევროპელებიდან. ეს ის რუსები არიან, რომლებიც მუშაობდნენ ამერიკულ ორგანიზაციებში, ევროპულ ორგანიზაციებში და ისინი ამბობენ, რომ აი ამ მონსტრთან ერთად ცხოვრება და ისინი გამორბიან რუსეთიდან, რომ მათმა შვილებმა არასოდეს არ იცხოვრონ იმ ტერიტორიაზე, სადაც ეს ადამიანი არსებობს და სადაც მას თავისი წესი გააჩნია და ეს წესი არის უწესოობა. აი, არის თუ არა პუტინი ნაძირალა? ნაძირალა, იცი რა, ნაძირალა შეიძლება უთხრა რაღაც ადამიანს, რომელსაც უბრალოდ ეჩხუბები. ეს არის ადამიანი, რომელიც უნდა გავასამართლოთ, ალბათ ყველა მერთად, თელმა მსოფლიომ და ეს არის დიდი ბოროტება. შენი განსაჯელი რო იყოს, რას მიურჯიდი? იცი რა, მე აქვე მინდა ვთქვა რა, მე ძალიან მეწოდება ხალხი, რომელიც ვერაფერს ვერ აკეთებს, იმიტომ რომ ეს მონსტრია. უბრალოდ აქვე ვიტყოდი, რომ არსებობს ყოველთვის გამოსავალი, თუ დიდი მასა რუსეთის მოსახლეობის გამოვა, მათ შეუძლიათ ეს ადამიანი სამსჯავროზე მიიყვანონ. მე პირადად ძალიან ბევრი მეგობარი მყავს უკრაინაში, კიევში, ხარკოვში, ოდესაში, დნეპროპეტროვსკში. არა მარტო მე, არამედ ძალიან ბევრ ადამიანს, მათ შორის იმათთან, ვისთანაც ვმუშაობ.
შეუძლებელია დღეს ჩაწერო ნებისმიერი ტიპის გადაცემა და არ შეეხო იმას, რაც ყველაზე მეტად გაწუხებს. ეხ სანამ კითხვას დაგისვავ, გულწრფელად მინდა ესეთი რამე გითხრა. თითქოს, როდესაც გაკვირდებოდი ომის დაწყების პირველი დღიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე, თითქოს შენი პოზიციები შეიცვალა. პოზიციები არა, მიდგომები სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. და ეს ძალიან თვალშისაცემი იყო. აქვე თავშივე გეტყვირო, სანამ სიღრმეებში ჩავალთ, შენი აქტიობები ამ ბოლო დროს მეპირადად არ მომწონს. უმეტეს მათგანს მე არ ვეთანხმები, განსაკუთრებით ზელენსკისთან მიმართებაში. ძალიან ბევრი პრეტენზია მაქვს. დღეს არ შეიძლება ადამიანს ზელენსკისთან კონდეს პრეტენზია. მე ხლა არა მაქვს, იცი როდის კონდა პრეტენზია, როდესაც აი ესე ომის დროს გვაშაყირებდა, ჩვენი დროში თხელში დაშაყირებდა სააკაშვილს, მიუხედავად იმისა, რომ მე და მიშა სააკაშვილი ერთმანეთში ოპოზიციაში ვდგევართ, მაშინ მე მაინც მის მხარეს ვიყავ. ძალიან ცუდი საქციელი იყო. ძალიან ცუდი საქციელი იყო, უბრალოდ ნახე, ყველა ჩვენ ვართ ადამიანები. მე ხა ამას აღვიქვა პირადად ჩემსაც გეუბნები, როგორც მის შეცდომად, რომელსაც მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დღევანდელ დღეს, როდესაც ხედავს, როგორ უდგას ქართველი ხალხი, როგორ დგანან ქართველი მებრძოლები, გმირები და მაინც გამონათებს, ამის პარალელურად მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ იმ 2008 წლის თავის ქმედებას მე არ ალბათ უნდა ნანობს. არ ნანობს. თუ არ ნანობს. ნუ როგორ ნანობს, რომელიც უყურებს ვამუნახებს. ეხლა არ არის, გავიგე, ეხლა არ არის დრო ამის გადამოწმების. და ზოგადად დიდი დრო ქონდა ბოდიშის მოსახდელა. და ზოგადად არ ქონია დრო ამის დანახვის რა ქვეყანას საქართველოს. შენ ზურადეიშვილი მოგწონს მის გულში? არ მომწონს, რა თქმა უნდა, ბევრი რამე შეიძლება არ მომწონდეს, მაგრამ არა, გეტყვი. შეიძლება არ მომწონს, მაგრამ ნახე, ეს ვერ გადაფარავს მის პატრიოტიზმს ჩემ თვალში. და მე ვიცი, რომ ჩემი შეხედულება დღეს უმეტესობას აქვს და ამას თვალი უნდა გაუსწოროთ. ჩემთვის ის აზოვის გმირები უფრო გმირები არის. რა თქმა უნდა, არა, ნახე, უფროზე, უფრო მეტი, უფრო ნაკლები არ არსებობს. ის ყველაზე მეტად ეხლა დაინახავდა თუ როგორი ქვეყანა საქართველოს. თუ რა თქმა უნდა, ვერ დაინახავს. ნუ ვერ დაინახავს ეს ადამიანი. მომისმინე, როგორ, აი ერთი წუთი რა. არ მჯერა ამის. მომისმინე, საქართველოს იყო პირველი ქვეყანა, არა, საქართველოს იყო პირველი ქვეყანა. სადაც ის ჩაერთო. მე რაც ცუდად მივიღეთ, დროშებით გამოვედით და ტაში დავკარგეთ, მეტი რა უნდა გქონდეს? კი, ძალიან მაგარი იყო რა. ანუ ნახე, აქტუალურობის მიხედვით, პრიორიტეტების მიხედვით, მე ჩაერთო ბრიტანეთის თემთა პალატაში, მე ჩაერთო ბუნდესტაგში, მე ჩაერთო კნესეთში, მე ჩაერთო პირველები ჩვენ ვიყავით, პოლონეთი იყო და რამოდენიმე ქვეყანა. მე ხო მაგულება ჩემი, მე გეთანხმები იმაში, გავიგე, შეიძლება მე ვერ ვაპატიებ ნაციონალებს თავის სათათბიროში. გავიგე, მაგრამ ნაციონალები არ უნდა გიწონდეს. არა, უყურე, არა, შენ, არა, შენ წაიყვანე ომში წაგებული ტიპები, რომლებმა წააგეს ომი. და ისინი უზის ეხა ეს არ არის გადამწყვეტი. არა, გადამწყვეტი. მე კიდე ერთხელ, მე ვარ უკრაინელი ხალხის გვერდზე. მე ჩემთვის აზოვის მეომრები რეალურად არიან, როგორც თავიცი 300 სპარტანელი, აი რაღაც ანალოგი მათი. მე ვარ გაოცებული, რას აკეთებს უკრაინელი ხალხი, მაგრამ ადამიანი, რომელმაც მიიყვანა ქვეყანა, აი ამ მდგომარეობამდე, ესე იგი შენ იცი, რომ პუტინი არის ოკუპანტი, შენ იცი, რომ ყველაფერზე წამსვლელია, აგრესორია და ტირანია. კი ბატონო, და შენ აკულევინებ ბავშვებ, იმ 150 ბავშვის შობას კითხე, რა ეს ომი უნდოდა? მე არ მინდა ომი, არც უკრაინაში. არა, აკულევინებ, რა რანაირად აკულევინებს? ბრძენი შეძლებდა გავლას, აი ეს ისე, რომ ომი არ დაწყებულიყო. ბრძნულად შეძლებდა. ოლიმპიადაზე გამოვიდა ყოველ დღე ყვიროდა, რომ ომი იწყება, არ დაიწყოს, რა პრევენციულ. რანაირად გეტყვით და ბომბოს გასადენი მილი. მორჩა. ომი, ასეთი ომი მიდის და გასადენს არ მოხვდა არც ერთი ბომბი. მორჩა. შე რა იცი რა მუქარა აქ მაგაზე. გასადენი, მე რა გაწირე, შენი პრეზიდენტი ხარ. რა გასადენი, ნახე, გასადენი არ არის გამორიცხული, რომ იყოს სისხლძარღვებივით მნიშვნელოვანი და არის კიდევაც რუსეთისთვის, რომელიც არ არის გამორიცხული, რომელიც ნახე, ევროპისთვის არის გაზი,
რუსეთისთვის არის დღეს ძირითადი შემოსავალი, ხო? ხო და გაუთიშე მერე ეს ძირითადი შემოსავალი რუსეთს. სწორი იქნება. შენ იცი იმისი კით რა შეიძლება ხდებოდეს? იმისი კით ატომური ბომბებია და იმისი კით არ იმუქრება რუსეთი. არა, მომისმინე, ის იმუქრება, მაგრამ უკ ატომურ ბომბს ვერ ისვრის რუსეთი, იმიტომ რომ თვითონაც ესაზღვრება. ამაზე და ესე გვეგონა რომ არ შევიდოდა. ესაზღვრება თვითონ, მაშინ რუსეთიც დაიღუპება. და როდესაც შენ ხარ პრეზიდენტი და ყავს ნაციონალური მოძრაობის მესვეორები, მარტო ზელენსკისთან კი არა მაქვს პრეტენზია, მე პოროშენკოსთანაც პრეტენზია, რომაც ნიშა მიიღო მაშინ. გავიგე, მაგრამ არ შეიძლება რომ ეს ომი მორჩეს და ეს პრეტენზიები მე წავიწყო. არა, ეს ომი მორჩება და ეს ნაციონალები ჩამოვლენ საქართველოში და ჩემნაირებს დახვრეტენ. აი ეს იქნება ბოლო და მე მინდა უკრაინელების გამარჯვება. მე მინდა რომ ქართველიერი საკმარისად ბრძენია იმისთვის რომ თავი არავის დაახვრეტინოს. კიდევ ერთხელ ვამბობ, უკრაინა ამდენ მილიონიანი, რა გაუჭირდათ ნორმალური მხედართმთავრები, ნორმალური ხალხი და არა ჰააგის პროკურორებთან პირისპირ ზურა ადეიშვილი. შენ ეს ნორმალურად მიგაჩნია? მე ვთვლი რომ უკრაინელებს ხალხი ძალიან გამიკვირდა, რა თქმა უნდა. მორჩა, ჩემი ამომავალი წერტილი, აი ამ ვითარებაზე შენ რომ ამბობ, მე როგორ შეიძლება სხვა დამოკიდებულება მქონდეს ქვეყნის მიმართ? მაგრამ ზელენსკი რომელიც ამბობს რომ თქვენ ქართველები მანდ ისე არა ხართ ჩვენს მიმართ, როგორც ჩვენ გვინდა ვიყოთ, მე ამას ვერ მივიღებ. ყველაზე მეტი დროშა ჩვენთან არის გამოფენილი, ყველაზე მეტი ხალხი ჩვენ გამოვედით და ჩვენ ტაში დაუკარით და ყველაზე მეტად ჩვენ ვიზარალეთ, იმიტომ რომ ჩვენი მეომრები ჩამოვიდნენ. აგერ საწყენი იყო, ნახე, საწყენი იყო ელჩის გაწევა. საწყენი არ არის, ეს არის უპატიებელი უბედურება. შენ ძალიან ლაითად უყურებ. მეტი უპატიებელი აგერ გაქო 40 კილომეტრში. საწყენი იყო ელჩის გაწევა. აი მე ხო გისმენ, ნახე, საწყენი იყო ელჩის გაწევა. საწყენი იყო ის პირველადი გამოხმაურება, მაგრამ შემდეგ ადამიანი ჩაერთო, მე მგონი საკითხი ესე არ დგას, როგორც შენ ამბობ, რომ ის საქართველოს რაღაცნაირად მოძღვრავს, რა გააკეთოს და როგორ. მე ამას ვერ გძნობ, არ ვიცი შენ სად იგზენი. რაც შეეხება პრეტენზიებს, რომელიც შეიძლება სამართლიანი იყოს, მე მგონია, რომ ყველაფერს აქვს თავისი თანმიმდევრობა. ომში მყოფ ადამიანს, რომელიც არის ქვეყნის მთავარ სარდალი, რომლის იმედი აქვს არა მარტო მთელ ქვეყანას, არამედ რეგიონს, ადამიანს, რომელსაც წარადგენენ ნობელის პრემიაზე, ადამიანს, რომელსაც ფეხზე ამდგარი ტაშს უკრავს ნებისმიერი ქვეყნის პარლამენტი, ეხლა აქედან რაღაც აძახო ის შეცდომები, რომელიც შეიძლება მართლა კონდეს. უბრალოდ თანმიმდევრობით რამდენად სწორია ეხლა ამის გაკეთება, მაგას ვამბობ. ამიტომ რამდენად დროულია ეს ყველაფერი? ძალიან დროულია. ბირთვის მატარებელ მონსტრს არ უნდა დაუპირისპირდე ასე, თუ იმის თავი არ აქვს, რომ გადაარჩინოს შენი ხალხი. დღეს ჩემთვის თითოეული დაღუპული უკრაინელი არის ამ ქვეყნის პრეზიდენტის დაშვებული შეცდომა. მორჩა, ეს არის ჩემი აზრი, იმიტომ რომ მე არ მინდა, მე დღესაც გავაზიარე დაბომბილი უკრაინული ქალაქები და მე არ მინდა ვნახო ასე საქართველო. მონსტრს, როდესაც არ აქვს ლოგიკა, რომელსაც ლაპარაკი არ შეუძლია და მარტო დაპყრობაზეა გადასული და 2014 წლიდან მთელი ნებისმიერი არხი პრაიმ ზონაში რო გადაგერთო, თემა იყო უკრაინა და იყო თემა შეუვალი და ეს პროპაგანდა მიდიოდა და ის 75% რომელიც ომს დღეს ხარს უჭერს რუსეთში არის რეალური, არ არის ეს მოგონილი ციფრი. ამ ადამიანებს მართლა გონიათ რომ უკრაინა დასაპყრობია და ეს სწორი ნაბიჯია, რატო? იმიტომ რომ 10 წლის განმავლობაში ბოდიში 8 წლის განმავლობაში მიდიოდა პროპაგანდა იმის შესახებ, რომ უკრაინაში ცხოვრობენ ფაშისტები. და ამ ადამიანებს მართლა გონიათ, როდესაც იმას ესეთი რადიკალური გადაწყვეტილება აქვს მიღებული, არავის დედამიწის ზურგზე არ უსმენს, მე არ მგონია, რომ იქ რამე მოლაპარაკება, რამეს ზოგადად აზრი ქონდეს რა. და ამ შემთხვევაში ვინც არ უნდა ყოფილიყო პრეზიდენტი, თუ დიქტატორი მიიღებდა გადაწყვეტილებას შესვლაზე, მას ვერავინ ვერ გადააფიქრებდა. აგერ, აი, ბოლო დღეების განმავლობაში შეგიძლია ნახოთ საკუთარი გარემოცვიდან ადამიანები ყავს გამქრალი, ისე რო კაციშულმა არ იცის ვინს ად არის და მომკითხავი არ არის იმის გადაწყვეტილებას, როდესაც ადამიანის შეუვალია და შენი თქმის არ იყოს, შენი სიტყვების არ იყოს, რომ
როდესაც მე შენ კითხე პუტინი ვინ არის, ის ადეკვატურობას არის მოწყვეტილი. როდესაც არის ადამიანი ადეკვატურობას მოწყვეტილი, იმას არ ალაპარაკი გაჭრის. ვინც არ უნდა ყოფილიყო 2022 წელს პრეზიდენტი, იმის არაადეკვატურ გადაწყვეტილებას ის მაინც შეეწირებოდა, ქვეყანა შეეწირებოდა. Ну, მომისმინე, მე მხელი მოწერილი. თეთრი დროშებით უკრაინელები არ დახვდებოდნენ, იმიტომ რომ ის ერთ-ერთი ყველაზე პატრიოტული. ამიტომ მუშაობა უნდა ყოფილიყო უფრო მნიშვნელოვანი. მე მაგხელი მოწერილი, რომ მე მინდა ნატოს ხოლგის ქვეშ ყოფნა. მე ლალი მაროშკინას. მე მინდა ევროკავშირის ქვეყანა ვიყო მე. ანუ ზელენსკის ჰქონდა სააკაშვილის გამოცდილება, იქვე ეჯდა სააკაშვილის აეს სასტავი და არ მიიღო სრული გარანტია ნატოსგან და ჩაება ომში. მორჩა. აი ეს პათოსი მაგალითად შენ რო ქონდა ამას წინ უკრაინელ სნოუბორდისტებზე. ეხა 20 კაცი დაასრიალებს უდაურში. ეს არ არის კატალიზატორი, ამაზე არ შეიძლება დაახლოება. მე მაქვს გადაღებული არა 20 კაც ყოველთვის იპოვინების მიერ ქვეყანაში. მე მაქვს, მე და ირაკლი, როდესაც პოლონეთში ვიყავით ჩასულები, თვალებს არ უჯერებდი, ლალი, ფშემიშლში, მოსაზღვრე ქალაქში რამხელარი იყო უკრაინელების, რომლებიც უკამბრუნდებოდნენ. კილომეტრიანი რიგი იყო, რამოდენიმე 400,000 კაცი დაბრუნდა, ამიტომ ჩვენ ვერ დავაბრალებთ, არ შეიძლება 1-2 ადამიანით რაღაცის განსაზღვრა, ამიტომ ხო და ამას გეუბნები, უნდა იყოს გამოცხადებული ომი. რაღაცა პროცენტი, ვთქვა 200,000 ომობს და 200 კაცი თუნდაც სნოუბორდზე დასრიალებს, ეს არ არის ნორმალური. თუ არის ომი, გავაკეთოთ სრული მობილიზაცია და ვიომოთ. მე ჩვენი თავიც მაქვს ამ შემთხვევაში მხედველობაში მიღებული, როდესაც გეუბნებიან, რომ შევარდეთ ახლა ცხინვალში და ავიღოთ აფხაზეთი, თუ ჩვენ მზად ვართ ომისთვის და ნახოთ ამისთვის მე რა მინდა და არაერთხელ მითქვას, მოდი თუ ნახოთ რამდენი ბუნკერი გვაქვს, რამდენი სარდაფი გვაქვს, რამდენი გვაქვს საჭმელი იმისთვის, რომ ვთქვათ ბავშვები თუნდაც აი ამ ჭურვები როდესაც წამოვა დავიმალოთ და ბავშვები გადავარჩინოთ, ხო? თორემ მე დამალვას არ ვაპირო პირველ რიგებში ვიქნები. მე მაინტერესებს რისთვის ვართ მზად. თუ ჩვენ მზად ვართ, მე პირველი წამოვალ და ჩემს შვილებსაც გავიყოლებ თან. იმიტომ თუ ჩვენ მზად ვართ ომისთვის, კი ბატონო ვიბრძოლოთ, მაგრამ ისე არა, იცი რა, მე წავიდე და ვიღაც აგიჯდეს წყნარად და რაღაცა ლამაზ ამბებს ყვებოდეს, არ მინდა. თუ ვომობთ, ყველა ვომობთ. ხო, მესმის, რასაც ამბობ, არის ნაწილი, რაშიც გეთანხმები, რა თქმა უნდა, და რაც ყველას ერთად არ გვინდა, რომ მოხდეს. და მე მინდა კიდე ერთხელ ვთქვა, რა ვქნა, ასე ვარ მოწყობილი, ჯერ ჩემი ქვეყანა. ჯერ ჩემი დროშა და ჯერ ჩემი ჰიმნია. ახალი მოწყობილი, უბრალოდ ჩვენ ქართველებს გჩვევია განსაკუთრებული გვერდში დგომა ჩვენი მოყვასის. კაი, ეს თემა გავიარეთ უკვე. არ გავიარეთ და არა მოჭრა ეცოდა. ახლა კი ჩვენი ერთგული პარტნიორის კრედო ბანკის შესახებ, რომელიც თავის მომხმარებელს მაღალი დონის პრივილეგირებულ სერვის კრედო რჩეულს თავაზობს. კრედო რჩეულის მომხმარებლებს შეუძლიათ ყავდეთ როგორც პირადი ოფიცერი, ასევე ინდივიდუალური ბანკირი. გახთით კრედო რჩეული და მიიღეთ მაღალი დონის საბანკო სერვისი. წავიდეთ ღრმა წარსულში. როგორი ბავშვი ვიყავ? ცელკი. ცელკი, ძალიან ცელკი და რა საშავებ? რა დაგლეჯილი მუხლები, სულ სახურავზე ვიყავ სადღაც ასული, ჩემი საყვარელი პერსონაჟი იყო პეპი გრძელწინდა და ნუ რაღაცა დაახლოებით აი ამ ამბებში ვიყავ გახვეული და როდესაც უკვე სკოლის პერიოდი მოვიდა, გამოვირჩეოდი ძალიან კარგი სწავლით, მაგრამ ძალიან დიდი ცელკობით. პირველად როდის გაეპრანჭებიშ გახსოვს? ბახში, რა თქმა უნდა, დაბადებიდან. და პირველად როდისაკოცე? ეს იყო ჩემი მეუღლე, იმიტომ რომ მე ძალიან ადრე გავთხოვდეს, ხო, 15 წლის ლალი მაროშკინა იყო ეს ტი პატარა გოგო, რომელიც მოიტაცე სკოლიდან და ეს ხო ჩემი, რა ვიყო, პირველი კოცნაც, პირველი შეხება ადამიანთან და სიყვარულით? სიყვარულით, პირველი შვილით და რა ვიცი, ყველაფერი პირველი. უბრალოდ ძალიან ადრე მოვიდა ეს ყველაფერი პირველი. რამდენჯერ გიყვარდა შენ? მინიმუმ 3ჯერ. მაქსიმუმ? მაქსიმუმ ჯერ კიდევ წინ მაქვს. კარგი რა არის სიყვარული? როდესაც გინდა ყველაფერი ერთად და შენთვის ეს ყველაფერი ერთად კონცენტრირებული არის ერთ ადამიანში. და მისით იწება ცხოვრება და მთავრდება. მე ჩემს აი
ბუნებასთან, დამოუკიდებელ ბუნებასთან. ხო, შენ ნანახი ყავარ ამ მდგომარეობაში და იციეს რაც არის ჩემთვის და ნუ დავფრინავ, ხო, ფაქტია და როდესაც არ დავფრინავ, დისკომფორტს განვიცდი. ეხლანდელი შენი მდგომარეობა როგორია? დაფრინავ თუ დისკომფორტს განიცდი? აი, ახლა ესე თავისუფალ ვარდნაში ვიმყოფები. სად ჩავარდები არ ვიცი. იცი რა, მე ზურგზე არ ვარდები არასდროს, ეგეც მოგეხსენება, რამდენჯერ ცადეს ჩემი გადმოგდება, მაგრამ არ გამოვიდა და ყოველთვის ფეხებზე ვდგები. მე მინდა შენ შეგახსენო 20 წლის წინანდელი ეს დღეები. როდესაც შენ როგორ გამოიყურებოდი, ეგეც მახსოვს. აბა როგორ გამოიყურებოდი? მოკლედ ქონდა თმა შეჭრილი, როგორ გიცანი მაშინ და ცოტა ესეთი კარე ვარცხნილობა ქონდა, მუქა შეღებილი. კაბინეტიც მახსოვს შენი. ეს იყო რა ერქვა მაგ სამინისტროს? განსაკუთრებულ საქმეთა სამინისტრო. ხო, განსაკუთრებულ საქმეთა სამინისტრო, რომელიც კონფლიქტების დარეგულირებით იყო დაკავებული, თუმცა ეს კონფლიქტები ვერასდროს ვერ დარეგულირდა, გამწვავდა. ამის მიზეზებზე ალბათ ვისაუბრებ, თუმცა აქ მნიშვნელობა ქონდა იმას, რამდენად ეფექტური იყავი ახალგაზრდობიდან. აი ზუსტად ამ კითხვის დასმა მინდა შენთვის. ოღონდ არი ფიქრო რომ გეკითხები გარეგნობის კვალობაზე, შენი გარეგნობიდან გამომდინარე, რამეს აღწევდი თუ არა? არა. უბრალოდ რამდენად გეხმარებოდა შენი გარეგნობა, შენი ვიზუალური მონაცემები, რომელზედაც არ დაობთ რომ ყოველთვის გქონდა და გაქ, შენი მიზნების მიღწევის სისტრაფეში. მოდი ასე ვთქვათ, როდესაც მე შევხვდი შევარდნაძეს და აქვე მინდა გითხრა და არავის არ ეწყინოს რა. შევარდნაძე იყო ის პრეზიდენტი, რომელთანაც შეხვედრა იყო ჩემთვის საუკუნის მოვლენა. იმიტომ რომ ყველა დანარჩენი პრეზიდენტი მაშინ შეხვდები, როცა მინდა, მაშინ დავლევ ყავას მათთან, როცა მინდა და ნებისმიერ სიტუაციაში შემიძლია მქონდეს იმის იმედი, რომ თქვათ, რაღაცის პრეზენტაცია მაქვს, მოვლენ და ასე შემდეგ. ანუ არ წარმოადგენს, ეხლა ყველა დანარჩენი პრეზიდენტი ჩემთვის იყო ძალიან ხელმისაწვდომი, აბსოლუტურად ყველა. შევარდნაძე იყო ის ფიგურა, რომელიც იყო, ნუ რაღაცა სადღაც ზევსი ზევით, ხო? და როდესაც ის გამესაუბრა, არა, უდაოდ მსოფლიო ფიგურა იყო და ეს ყოველთვის იგრძნობოდა. და მე, რომელიც 20 წლის წინ ვიყავი, 32 წლის, როგორ ფიქრობ, რატომ ამარჩია შევარდნაძემ, რატომ გამიშვა ერთადერთ მინისტრის მოადგილეთ ამ სამინისტროში და რატომ მომცა უფლება, რომ მე გალში, ცხინვალში გადავსულიყავი და ძალიან ბევრი საინტერესო საქმე მეკეთებინა. სხვათა შორის, ოდესაც მე დავიწყე პატიმრების გაცვლა და ეს იყო პირველად მაშინ. გარდა იმისა, რომ ხასიათით მიხვდა, რომ მე შეიძლება ადამიანმა შემაფასოს გარეგნობით და თქვას, რომ ლამაზი გოგონა იმ წლებში ვამბობ, ხო? მაგრამ ამის მიღმა დახვდებოდა საკმაოდ ლამაზი და სექსუალური, ყველაფერს თავის ახალი დავარქვა. ხო, მაგრამ ამის მიღმა დახვდებოდა ძალიან მტკიცე ხასიათის ადამიანი და მან გადასარევად იცოდა ჩემი ეს ხასიათი, იმიტომ რომ საათები მე საუბრობდით და ეს ხო დიდი ფუფუნება მაშინ და როდესაც ხვდებოდი იგივე რუს გენერლებს, იგივე ეუთოს წარმომადგენლებს, ნატოს წარმომადგენლებს, თავიდან იყო ესეთი ჩემს მიმართ მაინც განუმარტე მაყურებელს კითხვები რო არ წამოვიდეს რუს გენერლებს რატო ხვდებოდი? იმიტომ რომ მინისტრის მოადგილე ვიყავ კონფლიქტებში და ვიყავი ოფიციალური წევრი შერეული საკონტროლო კომისიის, ოთხმხრივი კომისიის და ეს შეხვედრები ძალიან ხშირად იმართებოდა ოთხმხრივი. არავის არ ეგონა რომ მე რეალურად შემიძლია სერიოზული საქმე გავაკეთო. მაგრამ მე დარწმუნდნენ რომ შემიძლია. მე შენც მინდა აი ამითი დავიწყე, შეგახსენო შენ იყავი ისეთი გულანთებული პატრიოტი, ძალიან ახალგაზრდა ყმაწვილი, რომელიც მოხვედი და მითხარი რომ ჩვენ უნდა შევიდეთ ცხინვალში და მაშინ მე აგიხსენი რას ნიშნავდა ცხინვალში შესვლა, როგორ ფრთხილად უნდა ყოფილიყავით და მე ახლაც მინდა გავაგებინო ყველა იმ პატრიოტს ახალგაზრდას, რომელსაც ჩვენ უნდა განვუმარტოთ, როგორი სიფრთხილით უნდა ვიყოთ ამ დამოკიდებულებაში და მე არც ერთი წუთი არ ვკარგავ იმის იმედს, რომ აფხაზეთიც ცხინვალის რეგიონის ამაჩავლო აუცილებლად დაგვიბრუნდება და ჩემი მთავარი ამოცანა იქითკენ წავიყვანოთ ჩვენი ქვეყანა და მე ვგრძნობ ამ პასუხისგებლობას, რომ აუცილებლად მე დაშენა ესე ვიზე იმოთ ის რაც შენ გინდოდა 20 წლის წინ და რისთვისაც შენ მოხვედი ჩემ კაბინეტში. მინდა აქვე ერთი ეპიზოდი გავიხსენო, ეს განწყობები მაშინაც იყო, ომამდეც იყო. ომი თავის მხრივ ჩემი გადმოსახედიდან უბრალოდ იყო ტრაგიკული მოვლენა, რომელმაც კიდევ ერთხელ შეახსენა თელს ჩვენ რეგიონს თუ ვინ არიან რუსი ჯარისკაცები, თუ
რა ქვეყანა რუსეთი როგორც ამ შემთხვევაში როგორც სახელმწიფო თავისი მანქანით და რისი გაკეთება შეუძლია. თორე ჩემი ეპიზოდი აუცილებლად მინდა მოუყვე. მე მაინც გავაკეთე ის რომ სტუდენტურ ფორმატში მე და ჩემი რამდენიმე მეგობარი შევხვდით ცხინვალის უნივერსიტეტის რექტორს. ეს იყო 2002 წელი. რომელმაც წინასწარ იყო ინფორმაცია, რომ ჩვენ რაღაცა გვინდოდა, რომ იქაური სტუდენტები გაგვეცნო, მართლა გულანთებულები ვიყავით და გვეგონა, რომ ეს ადამიანურ ურთიერთობებს ძალიან დიდი ძალა აქვს, რომ იქაურ ახალგაზრდებს გავიცნობ და დავპატიჟებ ჩვენთან, ვანახებთ რა კარგია თბილისი, რა კარგია ჩვენი გარეშე ხო იყო შეხვედრა. ეგ იყო სემინარი, ნახე რას გიყვები. შეხვედრამ კარგად ჩაიარა. და ჩემი მანქანით ვიყავი წასული და ერთი თანხლები მანქანა იყო და როდესაც გავედი გარეთ ოთხივე საბურავი იყო დაჭრილი. ეს იყო მინიშნება რომ არანაირი კეთილი მიზნით მეორე დარჩა მოსულიყავ. მე სხვანაირად ვერ გავიგე. ანუ ეს განწყობები სულსუფევდა და მე დარწმუნებული ვარ ამას ყავდა თავისი ინსპირატორი რომელიც ხელონურად ქმნიდა ამას, თორე ეს ადამიანურ ურთიერთობაში არანაირი მე არ დავაბრალებ, რომ ის იმათი გაკეთებ. არა. ნუ მე უარეს გეტყვი. იქ საჯარისო ნაწილები ვინც იდნენ, ისინი ყოველს აკონტროლებდნენ, ვინ გადადის, ვინ გადმოდის და ზედმეტი შეხება არ მოხდეს ადამიანებს შორის და ერთმანეთთან კარგად არ იგზნონ თავი. ნუ მე უარეს მოგიყვები. ზუსტად ასე როდესაც ამბობ, რომ აი ახალგაზრდა ქალბატონი დაგნიშნეს თანამდებობაზე, მაშინ შემომითვალა კოკოითიმ, რომ შენ თუ გაბედავ და ჩამოხვალ, აგერ ქართველები მყავს დაკავებული და ეს იყვნენ 20 წლის ბიჭი და გოგონა, გოგონა ფეხმძიმეთი იყო და მისი მშობლები მირეკავდნენ ისტერიკაში, რომ ნუ წარმოიდგინე -12 გრადუსი იყო, ცხინვალის ციხეში არიან ეს ბავშვები და უშველე. და მე მაშინ ვთხოვე პოლიციელს, რომელიც გამომყოლოდა ქართველი, და ერთად ჩავედით, რა თქმა უნდა, მქონდა იმის მანდატი, რომ უფლება მქონდა შესვლის და შევედი ამ ციხეში. გამოვიყვანე ისინი და დამატყვევეს მე. და ბევრი საათი, აღარ მახსოვს რამდენი საათი ვიყავი იმ ტყვეობაში, მაშინ ცხინვალში, მართალია ციხეში არ ვიყავი, ვიყავი ერთ-ერთ მაღალჩინოსნის კაბინეტში, მაგრამ ამით იცი რის მიღწევა უნდათ, რომ მე შემეშინდებოდა, მე კაბინეტში როგორ ვიყავი და ტყვეობული. ჩამიკეტეს. ჩამიკეტეს მე და იმ ადამიანს, პოლიციელია, ჩვენ ძალიან მეგობრობთ ამ ინციდენტის მერე, იმიტომ რომ მან მითხრა მაშინ, რომ ლალი, ჩვენ დიდი შანსია, რომ ცოცხლები აქედან ვერ გავიდეთ. და სანდროა მისი სახელი. მე შემიძლია ვთქვა პრინციპში, რატომაც არა სანდრო მეზრიშვილი, ვისთანაც ერთად აი ესე ტყვეობაში აღმოჩდით. ნუ არ ვიცი, როგორ მოახერხეთ დღემდე, არ ვიცი, ერთი რაც მახსოვს, როგორც კი გადმოვედი ჩვენ კონტროლირებად ტერიტორიაზე, წამივიდა გული. იქ გული არ წამსულია, იქ მედგრად ვიდექი, ვამბობდი, რომ რაღაცას მოახერხეთ, არ ვიცი. აი მართლა ეს იყო ერთი 24 საათიანი кошмари, რომელიც მე ჩემ ცხოვრებაში ალბათ ყველაზე მძიმედ მახსენდებოდა. ანუ ერთი ხელი ციკეთე გააკეთა, გამოუშვა ესენი და მახსოვს, რომ მე ძევდან ფანჯიდან ვიყურებოდი, როგორ მანქანით მშობლებს მიყავდათ. ეს ბავშვები და მინდა გითხრა კიდევ ერთი რაღაცა ჩემი გულის ტკივილი. მას მერე ერთი მადლობის ზარი არ განხორციელებულა ჩემს ტელეფონზე, აი ამ ბავშვების მშობლების. და გავიდა ბევრი წელი და დადგა 2012, როდესაც მე დავინიშნე უკვე მთავარჩეულად საჯილახსრულების სისტემაში. და იცი რა არის, იმიტომ კი არა, რომ მე რაღაცას ველოდებოდი მათგან. მე წავედი ძალიან სარისკო ნაბიჯზე, ისე რომ არ ვუთხარი მინისტრს, არ ვუთხარი ისე წავედი ამ ბავშვების გამოსახსნელად და რეალურად საშინელ მდგომარეობას ჩემ თავის გარდა სანდრო ჩავაგდე, ხო? და მესმის ლალი და გამოდის პატიმარი. ძალიან ისეთი ოთხად მოხრილი და მახსენებს თავს. მე იცი რომელი ვარ, შენ რომ მაშინ ცხინვალის ციხიდან გამოიყვანე და იცი რა იყო ჩემი რეაქცია. მიუხედავად იმისა, რომ ყველა პატიმართან სათითაოდ მივდიოდი, ვესალმებოდი, ოჯახთან ვაკონტაქტებდი, იმ ადამიანთან ვერ მივედი ახლოს, იმიტომ რომ მე მქონდა ჩემი, აი იცი რა, მეტკინა, ჩემი ტკივილი მქონდა, რომ მე ასეთი რამე გავაკეთე და უბრალოდ მადლობის ზარიც არ შემოსულა ჩემ ტელეფონზე, მაგრამ მას მერე გავიზარდე და მივხვდი, რომ აი ესეთი ტკივილიც აღარ უნდა მქონდეს, ვისწავლე, რომ ადამიანებს უნდა უყურებდე, ესე რომ პრინციპში ძალიან ბევრი თქვენგანი არ არის კარგი და თუ აღმოჩნდება ერთი კარგი, მე უკვე მიხარია. ლალი, აქვე მინდა გითხრა, რომ ამ გადაცემის პარტნიორი არის
ვაზის კალამი, ეს არის ღვინის კომპანია, რომელსაც აი ესეთი ღვინო აქვს, მინდა გასინჯო და შენით თქვა. ოღონდ სანამ გასინჯავ, მინდა რომ რამე სადღეგრძელო თქვა. ჩვენს ქვეყანას გაუმარჩეს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ჩვენი შვილებისთვის, აწ უკვე ჩემი შვილიშვილებისთვის. შვიდობიან საქართველოსში გვეცხოვროს და აუცილებლად გაერთიანებულ და გამრავლებულში. ღმერთმა გისმინოს. შესანიშნავია. გადავიდეთ შენს ქორწინებებს. რა გინდა? ხა სად პოლიტიკა, სად ქორწინება? ჩვენ დავდივართ აქეთ. კარგი. სამი ქორწინება. სამივე გადასარევი, სამივე. არა და მოკლეთ, ნუ მიგვარებ, გაიხსენე. რაგი ამდენი რა არა გვაქვს საეთერო? გვაქვს. პირველი სრულიად ფანტასტიური სანდრო არის ამ სიყვარულის ნაყოფი, ნუკრი, ზღაპრული ადამიანი, ფანტასტიური ოჯახი, დიდი სიყვარული, სამწუხაროდ მისი გარდაცვალება და აუ თუ რამე არსებობს, კარგი დაკავშირებულია ბავშვობასთან და ამ ყველაფერთან. და მე ვთვლი რომ ადამიანს, რომელსაც გამოვლილი გაქვს, აი ეს ერთობა ასე ოჯახთან და იცი რა, მე მეათე კლასში ვიყავი და როდესაც მოვდიოდი გაყინული, ჩემი დედამთილი არაჩვეულებრივი, რომთანაც დღესაც მეგობრობ, ესე მოდიოდა და ტაშტით წყალს მიდგამდა ცხელი წყლით და ჩემთვის ეს ოჯახი არის ჩემი ოჯახი და ვერანაირ განსხვავებას ვერ ვხედავ, მიუხედავად იმისა, რომ უკვე სანდრო დიდია, უკვე ბავშვები ყავს საერთოდ და ერთად ზრდით ამ ბავშვებს, შვილიშვილები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამწუხარო, რომ უკრი ამას ვერ მოესწრო. შემდეგი ხორცინა. შემდეგი არაჩვეულებრივი მიშიკო. მიშიკო არის ჩემი ბიზნეს პარტნიორი, ჩემი მეგობარი, ჩემი მხსნელი, ეს არის გიორგის мама. ჩვენ რა ვიცი, დილა არ არის, რომ ერთმანეთს არ ვესაუბროთ. ჩვენ ავაშენეთ, შენ წარმოგიდგენი ესეთი რამე, რომ განქორწინებული ადამიანები ერთად სახლს აშენებდნენ, გაგიგია, და ერთად ცხოვრობდნენ ამ სახლში. ჩვენ გვაქვს ასეთი ძეგვის სახლი, რომელიც არის ჩვენი შვილები, დავარქვით, იქ ერთად ვიხდით დაბადების დღეებს. რა ვიცი, ეს კი ვართ, უკვე წლებია განქორწინებულ მდგომარეობაში, მაგრამ მაინც ერთად ვართ. რაღაც ერთად ვზრდით ჩვენ შვილებს. რატო გაშორდით? იყო ჩემ ცხოვრებაში ეს მომენტი, როდესაც მე უნდა არჩევანი გამეკეთებინა კარიერასა და ოჯახს შორის და მაშინ მიშიკოს მოთხოვნა იყო, რომ არ დავთანხმებოდი შევარდნაძეს შემოთავაზებას, იმიტომ რომ ჩათვალა, რომ ოჯახი მე დამკარგავდა და რეალურად ასეც მოხდა, მე პრაქტიკულად სახლში შემოვდიოდი, არ ვიცი, ღამის გასათევად ხანდახან ასეც ვერ ვახერხებდი და მისი მოთხოვნა იყო, რომ არაფერი არ გაკლია, ყველაფერი გაქვს და რასაჭიროა ეს კარიერული წინსვლა. სამწუხაროდ მაშინ არ გავითვალისწინეს ყველაფერი, მაგრამ იცი რა, სამწუხაროდ კი ვამბობ ახლა, მაგრამ ჩემი ენერგიის პატრონი ადრე თუ გვიან მაინც ამოხეთქავდა და მარტო ესეთი გაპრანჭული გოგონები რო არიან და მეუღლეები ყველაფერს უკეთებენ და ჩემი მეუღლეც ასე ყველა დაბადების დღეზე ახალ მანქანას ყიდულობდა ჩემთვის, მაგრამ მე მჭირდებოდა ეს მუშაობა, ციხეებში სიარული, გადარჩენა ვიღაცის და აი ეს ყველაფერი ძალიან მჭირდებოდა. რა ვქნა, ვაღიარებ, რომ დედაჩემი აი დღემდე შეკითხვით არის, ხო, ის მოემნებოდა. რა გინდოდა? სიახლე რამდენად გჭირდება ხოლმე სულ? პირად ცხოვრებაში, საერთოდ არ მჭირდება სიახლე პირად ცხოვრებაში, იმიტომ რომ მე თუ მაქვს პირად ცხოვრება, არ ვთვლი რომ აი ეს რეფრეში ჭირდება ხოლმე ამას, მაგრამ ჩემი ცხოვრების წესი, ჩემი სწრაფვა რაღაც ისეთი ცოტა მამაკაცური საქციელებისკენ, რომ მუდმივად რაღაც დაკავებული ვარ ვიღაცის საიდანღაც 40-დან ამოყვანით, ეს ძალიან უშლის პარტნიორებს ხელს. მესამე ქორწინება. მესამე იყო ძალიან ხანმოკლე და ორნახევარს ვიტყოდი მე. ასე რომ სათქმელიც არაფერია. სხვა სიყვარულის უცხონაპირი? ესე იგი, როგორ გითხრა? მე ჩემს თავს უსვამ ხოლმე შეკითხვას, რატო? ისინი თორე დაიტანჯა იქ. მე ჩემს თავს უსვამ ხოლმე შეკითხვას, რა ხდება ახლა ჩემ ცხოვრებაში, რომ დადგა ის პერიოდი, როდესაც რეალურად აღარაფერი არ მოხდება და ახლა გავდივარ. არა, მაგის შენ არ გჯერა.
დამაცხნარე მაშინ რა რო არ უნდა მჯეროდეს თორე ხოლმე დაუკარგავ არ გჯერა არ გჯერა და მოლოდინში ხარ ყოველთვის როდესაც შენ ცხოვრებაში პაუზაა ეხა გავფილტრო აი უყურებ სახიობი მე არ მეყვარს ტელევიზიის თანამშრომლები მე ვერ შევიყვარებ იმიტომ რომ ჩემი ძმები მეგობრები და რა ვიცი ოჯახის წევრები არიან არ მიყვარს მოცანცარე ესა სპორტსმენებით აღარ მიყვარს ესე იგი პროფესორ მასწავლებლებს ვერ ვიტან დასანახად ისე მიყვარს როგორც კოლეგები, ანუ იქ სადაც მე ვმუშაობ და ვინ ჩემი კოლეგები არიან, ისინი გამოირიცხებიან, ხდები და ვმუშაობ ყველგან. აღარ დარჩნენ. თუ ჩავთვლით მე ასაკობრივად ჩემი ხნის ქვა აღარ დაგორავს და დავჭით ასე. აგზალული სიყვარული ქონია. და ვინ რას მიგზალავს რა? ღმერთი. ღმერთი იმდენ რამეს მიგზალავს, ხო? მე მრჩებად რო მოვინანიო შენ მაგაზე არი დარდო. ვინანიებ ხოლმე. აი, მაშინ თუ ყველაფერი კარგად არის, ღმერთი შენსკენ დაგი. მაწო დამლოცე. სექსის როლი ქორწინებაში როგორია? სექსის როლი ურთიერთობაში როგორია? ერთ-ერთი მთავარი. როგორი უნდა იყოს? ხა გითხრა, რომ იცით რა არის ხალხი? ნუ ურთიერთობაში მთავარი ურთიერთ პატივისცემა. არა ვნება მთავარი და ამ ვნებასთან ერთად უკვე მოდის ყველა ის გრძნობა რომელიც არის რა თუ მთავრდება ვნება მთავრდება ყველაფერი ხა მე ძალიან შორს ვარ იმ ტრადიციული შეხედულებისგან რომ ვნება გადის და მე პატივისცემის გამო უნდა ოჯახი ესე იგი იყოს მაინც უკვე დაღდასმული ეს ამბავი ჩემთვის არ არის ასე მე თუ არ მივწინავს თვალები და თუ აი სიმღერით არ ვიღვიძებ მტერმა ისმინა ჩემი ნამღერი მაგრამ ნუ ეს ისე უბრალოდ სულს როცა ემღერება სულ სხვა გრძნობა სხვანაირად არაფერი არ გამომდის სხვანაირად ისე ვიმეგობრებ ისე ვიქნები ხო რა უცლებელია ხა დავარქვათ რომ რაღაც გრძნობა სიყვარულია რა საკამდე უნდა იყოს ქალის სასურველი აი შენ მაგალითად რა საკამდე გინდა რომ სასურველი იყოს მე საერთოდ მეგონა რომ ამას აქვს უკვე სასურველი არ შეიძლება იყოს და 52 ეხლა რას ვფიქრობ? ეხლა ვფიქრობ რომ ყველა ასაკს აქვს თავისი მუღამი, იცი? აი მუღამი არის ზუსტად ის სიტყვა რაც არის. ამას აქვს მე ვარ თავისუფალი, აღარ უნდა მივიყვანო ბავშვების სკოლაში, აღარ უნდა დავხვდე, აღარ უნდა ვატარო წრეებზე, აღარ უნდა ვირბინო რაღაც იმაზე რაც არბენი არ არის. ანუ იცი რამდენ რამეს აღარ ვაკეთებ, რაც იყო ჩემი ცხოვრების ნაწილი. არა სექსი, ეს იმ ამასახში თუ ბევრი სექსი გინდა, ჩემო ესე იგი რაღაც გადახრა გაქვს დაწყებული. არ არსებობს და იმიტომ, არა. არ ყველაფერს აქვს თავისი ნორმები. რა სათავდება ეგ? Ну, ნელ-ნელა ილევა, რა თქმა უნდა, ხა როგორ შეიძლება? სხვა ის ანდარი. იცი რა, მე რომ ისეთივე ვიყო, როგორც ვიყავი 30 წლის წინ, მაშინ ესე იგი ვერ ვარ კარგად, ხო? რაღაცა ყოველ 10 წელიწადზე ადამიანი იცვლება. ეცვლება სოფხედველობა, ეცვლება ვნებების აი სკალა. აბა მუღამი სადმედის, ყველაფერს თავისი მუღამი აქვს, ხო? ხა ტურისტული ლაშქრობების ხანა მოვიდა და ახალი ქვეყნების აღმოჩენა გინდა თუ აი რისი მუღამი მოვიდა? ურთიერთობის, აი ერთმანეთში რო იჩიჩქნები კარგად. ის რო ერთად წაიკითხავ და მე რა? არა ჩემი წიგნებიდან წავიკითხავ და ჩაგვეძინება მე შუაში. ურთიერთობები, აი ფილოსოფიურად მინდა საუბარი. მამარდაშვილის ენაზე. ხო, ხო, თლად მამარდაშვილის ენაზე შეიძლება არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ჩემთან თანაზიარი ხო უნდა იყოს აზრობრივად. სხვანაირად ვერ, თორე შეიძლება იყოს ანგელოზივით ათლეტი. მოვიდეს და დამელაპარაკოს და მე რო არიცი, აღარ გინდა არც მისი კუნთი, არც მისი ატლეტთან შეიძლება მოგინდეს ლაპარაკი. ხო და ამას აქში ვარ თქო მაგას გიხსნი რომ ლაპარაკი უფრო მინდა. ამას გიხსნი რომ ჩემთვის ახლა უკვე ინტელექტს გაგებას. ლალი აქვე გეტყვი რომ ჩვენი პარტნიორი ასევე არის Apple City რომლის პლანშეტი ხელში მიჭირავს ყოველთვის და საჭირო დროს საჭირო ინფორმაცია ყოველთვის მზად მაქვს და ამისთვის მადლობა მათ. შეიძლება რაოდენობაში ვწდებოდე მაგრამ მერაც მახსოვს სამი წიგნის ავტორი ხარ. არა მეტი, 8. ერთის პრეზენტაცია პრაიმ შოუში იყო. უსექსობა პატარა ქალაქში. მე პრეზიდენტი და მსოფლიო ჩემპიონი. ყველა კაცი იდიოტი არ არის, ანუ როგორ გავთხოვდეთ? დანარჩენი 5 რა არის, ჩავამთვალე. დანარჩენი არის პატარ-პატარა წიგნები, მამაკაცის სურნელი, სიყვარულის კაიპით, ბოლოს იყო, ну რაღაც პატარ-პატარა რაღაცებს ართვლიე ხა, ძალიან მნიშვნელოვანად, მაგრამ ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო იყო ჩემი
ბოლო წიგნი არ იყო, ეს იყო სამი დღე ვაქცინამდე, სადაც გაშიფრულია ზუსტად ის ვითარება რაც არის და შემდეგ უკვე დააკეტილი იყო სტამბები და გაგრძელება დაიბეჭდა ასავალდასავალის ფურცლებზე. რამდენად იპოვე საკუთარი თავი როგორც წერალმა? შენაბა მკითხე, რაზე მაგ დისერტაცია დაცული? ლალი, რაზე გაგ დისერტაცია დაცული? ხატრული ნაწარმოებების აგებულებაზე. ანუ ეს ჩემი თემა და კარგია რომ გაქვთ თვით რეალიზაცია, როდესაც ეს შენი საქმეა. ესე კი არა, ხო ცირო რაღაც დაცული აქვს დისერტაცია, მაგრამ არც ახსოვთ რაზე იყო ეს და ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ ლიტერატურულ წიახსვლებში ვახერხებ კიდევ წარმოჩენას იმ რეალობის რომელიც არის იმ მომენტში ქვეყანაში. როდის მოხთა გარდატეხა შენს ცნობიერში, როდესაც შენ ციხის თემებით დაინტერესდი? რატო გეკითხე, ვიცი ხო იყო მომენტი, როდესაც რაღაცა ინციდენტის შემდეგ თავად აღმოჩნდი, რამდენიმე დღე გისოსებს მიღმო. საკმაოდ დიდი ხანი იყო, 15 დღე იყო შავბნელ სარდაფში მოდულის შენობის. გარდატეხა მანამდე იყო, როდესაც გამოდიოდა ამბები ციხეებიდან სააკაშვილის დროს და მაშინ მე მივაკვლი ასეთ გზას, რომ პატიმრები მწერდნენ, ჯერ ერთმა პატიმარმა მომწერა და ეს იყო გურამ ფირცხალავას დიშვილი და ბატონმა გურამმა დამირეკა, არ გეგონოსო რომ ვიღაცა ხა ისე წერსო, ესო ჩემი დიშვილიაო და უბრალოდ თვლისო რომ თუ შენ მოგწერაო, თუ შენ შეძლებს ხვებსაცო გადასცეო მათი წერილებიო, მათთვის ეს იქნება შვებას იგრძნობენო და პირველი მაშინ იყო ეს წერილი მივიღე, უპასუხე და შემდეგ შევკრიბე რამოდენიმე ადამიანი, სადღაც 20 ადამიანი ვიყავი და ყოველ თვე წერდით წერილებს პატიმრებს და ვიღებდით მათგან ამ წერილებს. ეს იყო მათი ტკივილი, მათი უბედურება, მათი პირადი ტრაგედიები და მათ როდესაც მიზდიოდათ ჩვენი წერილები, სხვათა შორის მე ძალიან ბევრი მოვნათლე, რომლებიც გამოვიდნენ ციხეებიდან, იყო ერთგვარი შვება, იმიტომ რომ მათ ურტყამდნენ, მათ ამცირებდნენ, მათ აწამებდნენ და როდესაც იღებდნენ აი რაღაცა პასუხებს, რომ ან თუნდაც იქ რაღაცა პატარა ლოცვას, პატარა ფსკნილს, პატარა რაღაც, ანუ ეს იყო ესეთი არ იყვნენ ჩაკეტილები, უპასუხოდ დატოვებულები, ან სოციუმთან ჰქონდათ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათთან ეს კვეთა და ერთხელ მე ძალიან ხშირად მივდიოდი და მარიამობაზე ესეთ კალათებს ვკრებდი და ვუგზავნიდი ხილს პატიმრებს და ერთ-ერთმა ასეთმა პატიმარმა უკან მოაბრუნა და თქვა რომ მე ვარა მყავსო არავინო და არ არსებობს, ვერამ ვერ გამომიგზავნიდაო და მე ვუთხარი მაშინ ჩათვალე რომ დედამ გამოგიგზავნა, თქო და რომ გამოვიდა დედას მეძახდა და დღესაც დედას მეძახის. გარდატეხა ხდება, იცი როგორ, უბედურების დროს შენ გამოდიხარ აქედან, ან გამარჯვებული ან საბოლოოდ გამარცხებული. მე ვთვლი რომ მე გამოვედი გამარჯვებული, იმიტომ რომ თუ კიდევ რაღაცის მეშინოდა ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა რაც ყოველთვის გაკიცი. გაუთვალისწინებელი უბედურება ყველა შეიძლება დაემართოს და ყველა შეიძლება მოხდეს გისოსებს მიღმა. და გისოსებს მიღმა საქართველოა, ეს ის ციგნია, რომლითაც მე შევედი უკვე ციხეებში როგორც მრჩეველი და მანამდე ეს ციგნი ფურცელ-ფურცელ შედიოდა ყდის გარეშე, იმიტომ რომ აგრძალულ ლიტერატურაში მოხდა. და ჩემთვის ეს არის გარდამტეხი მომენტი, როცა მე ვიცი, რომ ყველაფერი შემიძლია. შემიძლია ვიშიმშილო 15 დღე, შემიძლია ვიყო მართალია შიმშილობდი 15 დღე. მართალია თვალთ დამაკლდა მნიშვნელოვნად, მაგრამ ცოცხალი და გამარჯვებული გამოვედი იქიდან და აღარ მეშინია. ანუ მე მივხვდი, რომ მე ვყალიბდები ესეთ მონსტრად თავადაც, რომელსაც ყველაფრის გარეშე შეუძლია სიცოცხლის გაგრძელება. თავისუფლება რაშია? თავისუფლება თავისუფლებაშია. ანუ შენ ხარ შენი თავის უფალი და ოღონდაც ეს არ ნიშნავს არც სხვის დაკნინებას, არც სხვის აზრის მანიპულაციას, არც ბევრ ამეს. სხვათა შორის მაბრალებენ ხოლმე რომ მე შემიძლია სხვის აზრის მანიპულაცია. არა, მე ვარ ჩემი თავის უფალი. არა, მანიპულატორი ხარ, შევთანხმდით. და შენ არ ხარ. არა, ყველანი ვართ რაღაცა დოზით, მაგრამ შენ დიდი დოზით ხარ. რამდენს დამჭირდება იმდენით? აკაც ახლა ღმერთს მოკითხავ ამ ამბავს, ხო გითხარ ვინანიებ ხოლმე? ლალი, მას მერე 100 წლის მერე რაც აღარ იქნები, სად იქნები? აქ ვიქნები.
Ჩვეულ ებრევად მე იმდენჯერ დღის განმავლობაში ვეკონტაქტები სხვადასხვა გარდაცვლილ ადამიანს. მე რაღაცა სხვადასხვა განზომილებებში ძალიან კარგად ვახერხებ ურთიერთობას და შემიძლია გამოვიწვიო მანქანის დაწვიდან გამომდინარე, ანუ ეს არის ფსიქოლოგიურად ძალიან კარგი მეთოდები, როდესაც ადამიანს ასეთი წევლა კი არ არის, როდესაც რაღაცა მიმართავს შენს ენერგიას რაღაცა მის განადგურებაზე, აქედან დაწყებული გარდაცვლილ ადამიანებთან ურთიერთობით და ისიც კარგად იცი შენ რომ ძალიან ბევრი უბედურება იცი როდესაც მე შენ გადაცემაშიც მითქვამს რომ როდესაც მაგალითად ავარია მომივიდა დილით ასე ვთქვათ შემაჯანჯღარეს გამაღვიძეს წარსულმა თქვენგან სულებმა და მითხრეს რომ არავითარ შემთხვევაში ამ მანქანაში არ ჩამესვა ბავშვები, იმიტომ რომ ვაპირებდი ჩემი მეგობარი და ჩვენი ორი შვილი წაგვეყვანა და მომივიდა ეს. მე ყოველთვის დილით ვიცი რა დამემართება, აუცილებლად ვიცი ხოლმე. ვისთან ურთიერთობ ხოლმე ყველაზე ხშირად? თალესთან, ერეკლეს მამასთან. ეს არის ჩემთვის ადამიანი, რომელიც რომ მიდიოდა გარდაცვალებასაც ვერ დავარქმევდა. ვუთხარით რომ რატო ხო შეგილია დარჩე ადამიანი, რომელიც ნასაში მუშაობდა და შემდეგ მუშაობდა ბერლინის სამხედრო ბაზაზე 57 წლის ასაკში. ერთვენიერ დღეს დაიწყო გახდომა ცვილის სანთელივით გახდა და მანამდე 8 წლით ადრე მე და დედამ ვიპოვეთ მისი ჩანაწერი წიგნაკში რომ ის ამადა ამ დღეს წავა და მაშინ არ ქონდა წარმოდგენა რაზე საუბრობდა, რომელ წასვლაზე. და როდესაც მე მივხვდი რომელ წასვლაზეა საუბარი და ვუთხარი რატო мама რატო აკეთებ ამას, შენ ხო შეგიძლია სხვებს კურნალობ, შენ დილიდან გვეუბნები ვის რა გჭირს, რამდენი ხანი გაგრძელდება ჩვენი ავადობა, როგორ იქნება თავი, შენ რატო არ უვლი შენ თავს? მაშინ მან მითხრა ასეთი რაღაცა რომ მე აფხაზეთში ძალიან ბევრი ბიჭი აფხაზეთში დაღუპული და მათ სულებს ჭირდება იქ პატრონობა. და ვინც იცნობდა თალეს, იცოდა რომ ძალიან დიდი მეცნიერი იყო, მეცნიერებათა აკადემიის წევრი იყო და ეს არ იყო ფანტაზიორი ადამიანი და ამიტომ და ფანტაზიორები არ მუშაობენ ნასაში და სამხედრო ბაზებზე. არა, რა თქმა უნდა. და შესაძლოა და როდესაც მიდიოდა მითხრა რომ შენ იმდენად გაძლიერდები და ისეთი გახდები რომ ყველა შენ მოვლი შენი ოჯახის წევრებიდან დაწყებული, ეს იცი როდის მითხრა? მე როდესაც ბავშვთან ერთად მარტო დავრჩი და კაპიკი ფული არ მქონდა და საერთოდ არ ვიცოდი როგორ უნდა გამეგრძელებინა ცხოვრება და მაშინ ვუთხარი მე რა უნდა ვქნა 26 წლის ასაკში მე რა შემიძლია და მე აღმოჩნდა რომ შემიძლია. კაი და როგორია ეს ურთიერთობა? ეს არის სიზმრის სახით, ეს არის შეკითხვა, რომელსაც მე უსვამ მას და ან სიზმრის სახით მოდის, ან დილით მესმის ხოლმე ხმა. ეს არის რაღაცა სურათები, რომელიც ჩემ თვალწინ გადის და ხვდები რა მოხდება. ამიტომ ბევრი რაღაცა ვიცი წინასწარ. ბოლოს რაზე ისაუბრეთ? მე ვიცოდი რა დაიწყებოდა მაჩვენა სურათი, როგორ იქნებოდა განადგურებული უკრაინა. ეს ის მაშინ მაჩვენა, როდესაც ჩვენ ყოველას გვეგონა, რომ წარმოუდგენელია ესეთი ნგრევა. და ეს მაჩვენა. ახლაც ჩვენ ძალიან ჩვენ ოჯახში მოდიან ადამიანები, ვისთვისაც თალესია, როგორც გამტარი არიან თალესა და მიწაზე დარჩენილ ადამიანებს შორის. ეს ვიღაცისთვის შეიძლება შოკის მომგვრელი იყოს და არც ეჯეროს, მაგრამ ვინც იცის ჩემი ძმა და ჩვენი ოჯახი, მიხვდება რომ ხშირად ინფორმაციები მოდის და ეს ინფორმაციები ჩემ ძმას აქვს. და ყველაზე ძალიან ის გენატრება? ვინც წასულია, მინდა გითხრა რომ კი, მიუხედავად იმისა რომ მე მყავდა мама ჩემი, რომელიც ძალიან მიყვარდა და ფანტასტიური ექიმი იყო, არჩეული ურთიერთობა ჰქონდა ბებიები, მეგობრები, მაგრამ მე ყველაზე მეტად მჭირდება ჩემი გურუ, იმიტომ რომ ის იყო გურუ ჩემთვის. მე ვთვლი რომ ის რომ მე ვარ 100% მენტალურად, აზრობრივად ყველანაირად ქართველი, ეს არის მის და ძალიან დიდი დამსახურება. ეხა ეს მის შენი? ყოველთვის ეს მის და ყოველთვის არის და რას ეტყოდი ეხა? იცის მან რომ ძალიან მიყვარს. ან ემოციურია ხო შენთვის? ხო, იმიტომ რომ გადამირჩინა სანდრო, გადამირჩინა გიორგი. ეს იყო ავადობები, ეს იყო რაღაც უბედურებები, როდესაც მე ვიცოდი, რომ როდესაც ცხელი ჩამიქნევია, დგება მომენტი, როცა ვერაფერს ვეღარ აკეთებ. და იმ მომენტში მოსულა და უთქვამს, არა, ჯერ არ არის ბოლო. და მე ეს მაძლევს ძალიან დიდ ძალას. ვალი, ძალიან დიდი მადლობა ასეთი გულწრფელობისთვის. პირველად გნახე ასეთი ემოციური, მიუხედავად იმისა, რომ ემოციებში დანახი მყავხარ. და ყველა ჩემს სტუმარს, რომელიც ამ ფორმატში, ამ პერიოდში მოდის, უსურვებ მშვიდობას და უკრაინის ომის მალე დამთავრებას უკრაინელების, გმირი უკრაინელების გამარჯვებით.
ნამდვილად ღმერთმა ქნას რომ შვიდობა გქონოდეს ჩვენს უკრაინელებსაც მთელ მსოფლიოს და არასოდეს არ იღუპებოდნენ ბავშვები. როგორც გადაცემის თავში გითხარი, ჩვენი პარტნიორია ღვინის კომპანია ვაზის კალამი, რომელიც ყველა ჩემს სტუმარს ჩუქნის თავის არაჩვეულებრივ ღვინოს. მადლობა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საფერავ. არაჩვეულებრივ. მადლობა. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან.